მოდი ვთქვათ სიმართლე. ქალბატონი ეგა კონსტიტუციის ქალბატონი ნინო შუბლაძის მათვიერ მოწვეული სტუმრების უზარმაზარი დამსახურება ერონ ბრალი წამიყენეს. ნინოს და ეკას თქო ადამიანურად შენდობა მაინც თქვან. ქალბატონ თამარ ჩერგოლეიშვილს და იმ საზოგადოებას, რომელიც იმ საღამოს იყვნენ და ასე გაილაღეს ეკლესიის წინააღმდეგ, ქრისტეს მიერ სიყვარულით მიმართა, მოუწოდა, რომ როგორც დაკარგული ცხრები დაუბრუნდნენ ეკლესიის წიას. ქალბატონ თამარს, რომლის ტელევიზიას და რომლის ჟურნალს გველის ლოგო ამშვენებს და ასე გატაცებულია გველის სიბრძნით, ურჩევ ჩემი წიგნი თეთრი, შავი და წითელი წაიკითხოს, რომელიც ბიბლოსის ქსელში იყიდება და გაიგებს მის ინტელექტში ეჭვიან აღარება, რა არის ნამდვილი გველის სიბრძნე. ქალბატონ თამარს, ნინოს, ეკას, თარასახელები ქვიათ, უსურვებ წარმატებას კეთილი საქმეების კეთებაში. მალობა უფალს, რაც თქვი, რომ ის დამსახურება იყო ჩემი ბრალის საქმეები და ყველაფერი გაიყო. რა შეხება დანარჩენი არაფერი აღარ უცნობია.